არაბები, რომლებსაც ქვიშის მეტი და ბედუინების მეტი არავინ არ ყავდა, მომთაბარე ბედუინები ამ თავიანთ ტერიტორიაზე, ფული როცა გაუჩნდათ 60-იანი წლების, 70-იანი წლების დასაწყისში იყო ნავთობი რო გაჩნდა, მის კონსტიტუციურ ხელისუფლებას კი არა. მის სოციალურ გარემოში ვინც იყვნენ ის უფროსები, ბედუინებისა და ასე შემდეგ, გამოჩნდათ კოლოსალური პასუხისმგებლობა საკუთარი ქვეყნის წინაშე, საკუთარი ხალხის წინაშე და ზღაპარი ააგეს. ზღაპარი ააგეს თავიანთ ქვეყნებში, კატარი აიღეთ, გაერთიანებული ემირატები აიღეთ, სადაც გინდათ იქ ჩადით. ქართველი მისი სახელმწიფო ჩაუვარდა ხელში 35 წლის უკან და დედის დედა უტირა, გაძარცვა, გაყიდა ყველაფერი. რა რიცით ეს რატომ მოუვიდა, იცით ქართველს? მისი დამპალი ინტელექტუალური ელიტის გამო, გამყიდველი კომპრადორი ელიტების გამო, პოლიტიკური და ინტელექტუალური ელიტების გამო. ამიტომ ვამბობ მე არაფერს არ ვერიდები, ყველანაირ შეფასებაზე მიდივარ, იმიტომ რომ მე ვხედავ, რომ საღი ახალგაზრდები არიან, ბევრი საღი უფროსი და საშუალო თაობა დარჩა, გადარჩა და მე ვამბობ ღია ტექსტით, უზარმაზარ რამეს ვამბობ. ქართული ისტორიის 700 წლოვანი ტრაექტორია დღეს სხვა მიმართულებით უნდა წავიღოთ. ამიტომ ვიხარჯები მე, ამიტომ მინდა რაღაცას მივახციოთ, წინააღმდეგ შემთხვევაში ქართველები ასრულებენ თავიანთ ყოფნას ამ ქვეყანაში. დემოგრაფია მას მოკლავს, სახელმწიფო იყიდება, ქვეყნის ტერიტორია იყიდება